საქართველოს პარლამენტის პლენარული სხდომა ხმაურის და ფიზიკური დაპირისპირების ფონზე მიმდინარეობს. დეპუტატებს შორის დაპირისპირება რუსული კანონის მესამე მოსმენაზე პოლიტიკური განცხადებების დროს დაიწყო. დღესდღეობით პარლამენტში კანონპროექტის საპარლამენტო განხილვის პროცესი უნდა დასრულდეს და კანონპროექტი მიღების შემთხვევაში ხელმოსაწერად პრეზიდენტს უნდა გადაეგზავნოს საკანონმდებლო ორგანოში. კანონპროექტის ხმაურიანი განხილვის პარალელურად პარლამენტის შენობასთან დილიდან არა რუსულ კანონს საპროტესტო აქცია მიმდინარეობს. აქციის მონაწილეები გადანაწილებული არიან როგორც პარლამენტის სხვადასხვა შესასვლელთან, ისე რუსთაველის გამზირზე, მათ შორის გზის სავალ ნაწილზე. როგორც ცნობილია, კანონპროექტი უცხოური ძალის ინტერესების გამტარებელ ორგანიზაციად. ისეთი არასამეწარმეო იურიდიული პირებისა და მედია საშუალებების რეგისტრაციას ითვალისწინებს, რომელთა შემოსავლის 20%-ზე მეტი უცხოეთიდან არის მიღებული. კანონპროექტის მიხედვით, ყველა ვინც უცხოური ძალის ინტერესების გამტარებელ ორგანიზაციად მოიაზრება საჯარო რეესტრში, სავალდებულო წესით ამავე სახელწოდების ბაზაში უნდა დარეგისტრირდეს.